დაპირისპირება იაშვილის კლინიკის მედპერსონალსა და იქ გარდაცვლილი მცირეწლოვანის ოჯახის წევრებს შორის. ვითარება კლინიკასთან მას შემდეგ გამწვავდა, რაც დაღუპულის ბაბუამ ექიმს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. ისინი ექიმებს დაუდევრობასა და გულგრილობაში ადანაშაულებენ. კოლეგის დასაცავად ექიმებმა დღეს საპროტესტო აქციაც გამართეს, რამაც ოჯახი კიდევ უფრო გააღიზიანა. იაშვილის კლინიკის ეზოში ვითარება ექიმების 15 წუთიანი საპროტესტო აქციის დროს დაიძაბა. მას შემდეგ, რაც აქციაზე გარდაცვლილი წლის და ორი თვის დათუნა ვეფხვაძის ნათესავები მივიდნენ. მათ მედიკოსების სიცრუესა და დაუდევრობაში დაადანაშაულეს. ექიმების პროტესტი გარდაცვლილის ბაბუის აქციელს მოხვა. გუშინდილიტის რესპირაციული მედიცინის განყოფილების უფროს პაატა გვეტაძეს ფიზიკურად გაუსწორდა. ბავშვს ესაჭიროებოდა ისრაელში წასვლა, რომელიც შესაძლებელი იყო და ბატონი გვეტაძე არაძლევდა ფორმა ას, რომ ბავშვი გადაწაეყვანათ ისრაელში და დროულად ეშველა. პაციენტს აღენიშნებოდა თანდაყოლილი პათოლოგია, რომელიც სამწუხაროდ ვერც ჩვენთან და ვერც სხვა ქვეყნებისმიერ საზოგადოების ქვეყნებში განუკურნებელია. წლის და ორი თვის დათუნა ვეფხვაძე იაშვილის კლინიკაში 25 აპრილს გარდაიცვალა. მცირეწლოვანის გარდაცვალების მიზეზად თანდაყოლილი მწვავე პათოლოგიის ფონზე სუნთქვის უკმარისობა დასახელდა. ექიმების დიაგნოზს არ ეთანხმებიან გარდაცვლილის ოჯახის წევრები. ამბობენ, რომ საზღვარგარეთ გაყვანის შემთხვევაში ბავშვის გადარჩენა შესაძლებელი იყო. ოპერაცია გაუკეთდა, სადაც უნდა დამთავრებულიყო ამის პრობლემა. არ დამთავრდა, ვემუდარებოდი. დამიწერეთ, რომ წავიყვანოთ გო. მე შევთავაზეთ პაციენტს გადაყვანა საზღვარგარეთის კლინიკაში, შევთავაზეთ ამაში ჩვენი დახმარებაც, სამედიცინო დოკუმენტაციის მიცემაც. ჩვენი მხრიდან, კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტის ან ადმინისტრაციის მხრივ, არც დაბრკოლება და არც ხელისშეშლა არ ყოფილა. გარდაცვლილის ბაბუა ნოდარ ლომიძემ ზადარეს მომხდარის გამო პასუხი აგოს, მაგრამ ჯანდაცვის მინისტრს თხოვს წლის და ორი თვის ბავშვის გარდაცვალების ფაქტით პირადად დაინტერესდეს. იაშვილის კლინიკაში შვილიშვილის ერთწლიან მკურნალობას ლომიძე დეტალურად იხსენებს. მე ვთხოვდი ერთადერთ ვთხოვდი, რომ ბავშვის სიცოცხლე რომ გადავარჩინო. მომეცით გზა, მომეცით კვალიფიკაციური ექიმის მისამართი, დამაკავშირეთ ექიმს, დამაკავშირეთ ნუთუ საქართველოს. არაფერი ღონი ამათმა არ იხმარეს. ბავშვმა მიიღო ტვინის შეჩუბება. ხუთი თვის ასაკში გაუკეთე ოპერაცია, რომელმაც შეიძარჩუნა ბავშვი. ეხლა რეებს ლაპარაკობენ, რეებს ჩადიან. ეს არ ვიცი რა, რამდენად შეესაბამება ადამიანის ფსიქიკას და ლოგიკას. მომხდარზე მოკლევა უკვე დაიწყო ჯანდაცვის სამინისტრომ. თუ ექიმმა რაღაც საექიმო შეცდომა დაუშვა, ან გულგრილობა ჩაედინა, ამისთვის არსებობს კომპეტენტური ორგანო, რომელიც ამას განიხილავს და კანონის ფარგლებში გამოიტანს გადაწყვეტილებას. რა გახდა წლის და ორი თვის ბავშვის გარდაცვალების მიზეზი და შესაძლებელი იყო თუ არა მისი გადარჩენა, ამ კითხვებს პასუხი ჯანდაცვის სამინისტროში მიმდინარე მოკვლევის დასრულების შემდეგ გაეცემა.